გამარჯობა, მე ვარ თინა დალაქიშვილი, მსახიობი/არტისტი. დღეს მოგიყვებით ჩემ მუსიკალურ რეკომენდაციებს. მუსიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი ძალიან. იმიტომ რომ სუყურს ასმენებით დავდივარ ყველგან აბსოლუტურად. მუსიკა როგორ ხასიათსაც აძლევს ალბათ პერსონაჟს, ეგრე, რავი, შეიძლება არც კოსტიუმი არ შევა და არც მეიქაპი. მაგიტომ აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ყოველ ჯერზე, აი სანამ რაღაც პროექტზე მუშაობას დავიწყებ, სულ რაღაც პატარა ფლეილისტებს ვაკეთებ ხოლმე, რომ მე იმ პერიოდის განმავლობაში ტყუილა რისერჩში დრო რო აღარ დავხარჯო და მე მაგას უსმინ. არის ისეთი აი ბენდები, რომელსაც აი მართლა ნებისმიერ დროს რო შემიძლია რომ მოусმინო და ეგეთი არის ალბათ ძალიან ბევრი, მაგრამ ნუ აი ორს ვიტყვი. The Cure არის პირველ ადგილზე ყოველთვის, ყველა ფერში. იმიტომ რომ ყველა სიმღერაზე პირად ვიცი, აბსოლუტურად ყველა ალბომი მიყვარს. ეს არის ჩემი ყველა დროის ყველაზე საყვარელი ალბომი. Disintegration-ი ალბათ აი ყველა სიმღერა რაც კი ამ ალბომში არის, აი აბსოლუტურად ყველა ვიცი ზეპირად და სულ შემიძლია რომ მოусმინო. და ამ ალბომში არის ერთი სიმღერა, რომელიც თქვა Pornography. რომელიც აი ასევე რაღაც მართლა მგონია რომ რაღაც ჩემი თინეიჯერობის თუ აი არ ვიცი რაღაც ყველა ფრისაუტრეკი რომ შეიძლება რომ იყოს. მაგრამ ნუ ეს მაინც არის ყველა საყვარელი ალბომი. არის კიდე ეგეთი 80-იანების ჯგუფი The Cramps, რომელიც ძალიან მიყვარს, მაგრამ ნუ აი მაგათი ესეთი ერთი გამორჩეული ტრეკი რომელიც შემიძლია რომ თქვა არის Human Fly, The Human Fly. რომელიც არის აი არ ვიცი ძალიან მიყვარს ნოიზიანი მუსიკა რა, აი რაღაც ნოიზი რო დაყვება რაღაც ცოტა dirtiness-ი, ესე რომ ვთქვათ, აი რაღაცნაირი ხმაური. არ მიყვარს, რაცა ძალიან სუფთად რაღაცნაირი გაპიწკინებული და გაწკრიალებული არის რა. მიყვარს ეგ რაღაცნაირი ხმაური, რომელსაც დაყვება. და აი 80-იანების ბენდები, აი 70-იანების ბოლო, 80-იანების დასაწყისი, აი თითქმის ყველა ჩანაწერს დაყვება ეგ რაღაცნაირი ხმაური თუ რაღაც რა. და ეგ ძალიან მომწონს. პანდემიის დროს წავედი ლონდონში რაღაც პროექტზე სამუშაოდ და ну и როგორც წესი ძალიან მიყვარს რა ეს ბრიტანული როკი და ну აი რაღაც პანკ მუსიკა და რაღაც პოსტ-პანკი, აი გიჟდები მართლა. просто რაღაც აი Spotify როგორ აი ყოველ ჯერზე რა სადღაც ახალ ქვეყანაში ჩავდივარ, პირველი რატომაც გჭირდება ინტერნეტი არის ის რომ Spotify-ს მოусმინო და ну აი რაღაც საყვარელ ტრეკს ავარჩევ და ეგ არის აი მართლა არ ვიცი რაღაც blessing-ი რომ არსებობს მაგ შენი საყვარელი ტრეკის რაღაც რადიო, რომელსაც თვითონ Spotify გირჩევს. და ეგრე შემთხვევით აღმოაჩინე ეს ჯგუფი, The Cramps-ი. და აი მთელი ეს ჩემი ლონდონის ვოიაჟი უსმენდი რაღაც აი მსგავს მუსიკას. Ну, თუ არა მაგ ტრეკს, აი მართლა, იმიტომ რომ რაღაცა თუ მომწონს, აი რაღაც, არ ვიცი, ერთი ტრეკი შემიძლია რომ აი მთელი კვირა უსმინო loop-ზე. Су ანუ დილი საღამოს შუადღისას, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს და როგორ ხასიათზე ვარ, რას ვაკეთებ იმ მომენტში. აი ნებისმიერ რაღაც რასაც არ უნდა ვაკეთებ დღის განმავლობაში, სულ შემიძლია რომ თან ვუსმინო მუსიკას. და აი მთელი ამ ლონდონის ვოიაჟს ძალიან მინდოდა ყოველთვის ბრიტანეთში წასვლა, ძალიან მინდოდა იქ მუშაობა, ძალიან მინდოდა უელსში თან კიდე ჩასვლა და აი მთელ ამ ვოიაჟს რაღაც აი საუნდტრეკად დაყვება თითქოს ეგ The Human Fly. რომელიც ძალიან მიყვარს, ეგ რბილად თქვა ვიარე, აი მართლა ოფსეშენი მჭირს.